მოდი თვალებში ჩავხედოთ სიმართლეს და ერთხელ და სამუდამოდ მივიღოთ აქსიომად. მზის სხივი და რადიაცია არის ის მთავარი წყარო, რომელიც ადამიანის სხეულს ნაადრევად ფიტავს და აბერებს. ჩვენ კი გვიხარია მზეზე ყოფნა, ოქროსფერი რუჯი ჯანმრთელობა გონია, მაგრამ დაფიქრებულ ხარ სინამდვილეში რას უშვება შენს უჯრედებს. როცა ზღვაზე გადიხარ და საათობით წევხარ იმ წველი მზის სხივების ქვეშ, ან სოლარიუმის იმ ხელოვნურ ჯოჯოხეთში შედიხარ რუჯის გამო, იცოდე, შენი კანი კი არ ლამაზდება, ის უბრალოდ ცოცხლად იწვის და კვდება. მზეს თავისი აგრესიული გამოსხივებით პირდაპირი გაგებით გამოაქვს სიცოცხლე უჯრედიდან. ის გამოაშრობს შენს კანს და ღრმა ნაოჭებს ისე მყარად გიჯენს სახეზე, რომ მერე ვერანაირი წამალი და ძვირადღირებული კრემი ამ ყველაფერს ვეღარ გამოასწორებს. ეს რადიაციაა, ჩემო კარგო, ბუნებრივი დასხივება, რომელიც შენს ახალგაზრდობას ნაცრად აქცევს. ამ ყველაფერს კი ერთი დიდი უბედურება აგვირგვინებს, სიგარეტი. თუ გონია რომ მზე მხოლოდ გარედან გწვავს, იცოდე რომ სიგარეტი შიგნიდან ფარულად და დაუნდობლად განადგურებს. ყოველი ღერი არის შხამი, რომელიც პირდაპირ შენს სისხლძარღვებს ურტყამს, ავიწროვებს მათ და კანს ჟანგბადს ართმევს. ახლა ამას დაუმატე ქალაქის ცხოვრება და თავად ნახავ რა დღეშია ჩვენი საბრალო ორგანიზმი. მიმოიხედე ირგვლივ, ყველგან ანძებია, ყველგან Wi-Fi ტალღები დაფრენავს, ტელეფონი მუდმივად ჯიბეში გვაქვს. და დღედაღამე ამ ელექტრონულ გამოსხივებაში ვართ გახვეულები. ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, მაგრამ ელექტრონული შხამი შიგნიდან გვიღრღნის სხეულს. ორგანიზმი სულ დაძაბულია, სულ თავდაცვაზეა და აბა როგორ გინდა არ დაბერდე, როცა შენი უჯრედები მუდმივი რადიაციული სტრესის ქვეშ არიან. ქალაქელი კაცი ამიტომაც გამოიყურება გამოფიტული და დაღლილი, რომ მისი შინაგანი ენერგია ამ უხილავ ომში ილევა. აი მთაში კი სულ სხვა სამყაროა. დააკვირდით იქაურ მოხუცებს. 80 წელს ისე გადააბიჯებენ, თითქოს ერთი ჩვეულებრივი დღე იყოს. მხრებში გამართული დადია, ნაბიჯი მყარი აქვს და თვალებში ისეთი ცეცხლი უნთიათ, ბევრ 20 წლის ბიჭს რომ შეშურდება. მთაში ადამიანი ბუნებრივ გარემოშია, იქ ჰაერიც ცოცხალია და წყალიც. იქაური სიჩუმე და სისუფთავე ორგანიზმს აძლევს შანსს, რომ დაისვენოს და თავისი ძალა ტყუილ უბრალოდ არ ხარჯოს. მთიელი კაცი მზეს კი არ ეფიცხება რუჯისთვის, ის მზესთან ერთად შრომობს, მაგრამ მისი სხეული მუდმივად გრილი და სუფთა წყლით საზრდოობს, რაც მზისგან მიყენებულ ზიანს მაშინვე აქრობს. გაასწარი ქალაქს. თავი დაანებე ამ ბეტონის გალიებს და ელექტრონულ შხამს. გადი მთაში, დასახლდი იქ, სადაც საუფრო ახლოსაა და ჰაერი კრისტალურად სუფთა. მიწაზე ფეხიშველი სიარული და მთის ცივი წყალი შენს ორგანიზმს ვინ ძალას მისცემს, რასაც ქალაქში ვერანაირი აფთიაქი და ვიტამინი ვერ მოგცემს. იქ დრო სხვანაირად გადის, უფრო ნელა, უფრო მშვიდად და შენი უჯრედებიც შენთან ერთად დიდ ხანს და ბედნიერად იცხოვრებენ. სიცოცხლე ჩრდილში, მთის სიგრილესა და სიმშვიდეში უფრო დიდ ხანს ძლებს, ვიდრე მზის მწველ სხივებსა და ქალაქის რადიაციაში. ასე რომ გაინძერი სანამ დროა, დაუბრუნდი შენს ფესვებს და საკუთარი თვალებით დაინახავ, როგორ გაჩერდება და უკან დაიხევს სიბერე შენს ზღურბლთან. უფალმა გაგახაროთ და გაგაძლიეროთ.